გორჯი დატოვა უზარმაზარი კვალი ნაპოლეონ ბონაპარტევით. სხვებისთვის ნაპოლეონი გმირი და ომის გენია იყო. სხვებისთვის კი ის იყო საშიში ლიდერი, რომელმაც მილიონობით ადამიანის სიკვდილი გამოიწვია მთელ ევროპაში. მაგრამ ერთი რამ არის, რაზეც ყველა თანხდება. ნაპოლეონი იყო ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი ისტორიაში. მაგრამ რატო? მხოლოდ რამდენიმე წელიწადში მან შეძლო ევროპის რუკის შეცვლა. დაამარცხა თავისი დროის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი არმიები და დაარსა იმპერია, რომელიც კონტინენტის უზარმაზარ ნაწილს მოიცავდა. მაგრამ სანამ ის იმპერატორი გახდებოდა, სანამ საფრანგეთის ძალაუფლების სიმბოლო გახდებოდა და სანამ ევროპის მეფეები მის შიში იცხოვრებდნენ, ის უბრალოდ პატარა ბიჭი იყო, რომელიც ხმელთაშუა ზღვის ერთ პატარა კუნძულზე დაიბადა. და რაც უფრო გასაოცარია, ის ფრანგადაც კი არ დაბადებულა. ნაპოლეონი დაიბადა 1769 წლის 15 აგვისტოს კუნძულ კორსიკაზე. დღეს ეს ტერიტორია საფრანგეთის ნაწილია. მაგრამ როცა ის დაიბადა, ეს კუნძული სულ ახლახანს ჰქონდა დაპყრობილი საფრანგეთს. სანამ საფრანგეთი მოვიდოდა, კორსიკა დიდი ხნის განმავლობაში იბრძოდა დამოუკიდებლობისთვის. კორსიკელთა ბევრი ნაწილი ეწინააღმდეგებოდა ფრანგი ჯარისკაცების მოსვლას და ყველანაირად ცდილობდნენ დაეცვათ საკუთარი მიწა. ერთ-ერთი, ვინც მხარს უჭერდა თავისუფლებისთვის ბრძოლას, იყო ნაპოლეონის მამა კარლო ბონაპარტე. თუმცა, როდესაც საბოლოოდ საფრანგეთმა გაიმარჯვა, მასაც მოუწია ახალი მთავრობის მიღება. აქედან დაიწყო ბონაპარტეს ოჯახის ბედი შეცვლა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი მდიდრები არ იყვნენ, ისინი კორსიკაზე მცირერიცხოვან ადგილობრივ ოჯახთა ჯგუფს ეკუთვნოდნენ, რომელსაც გარკვეული გავლენა ჰქონდა. ამიტომ ახალგაზრდა ნაპოლეონს მიეცა შესაძლებლობა ესწავლა საფრანგეთის მიერ კონტროლირებად სკოლებში. მაგრამ მისი ცხოვრება როგორც სტუდენტის ადვილი არ ყოფილა. როდესაც იგი საფრანგეთის მატერიკზე გაგზავნეს, იგი ძალიან განსხვავდებოდა თავისი თანაკლასელების უმრავლესობისგან. მას ძლიერი კორსიკული აქცენტი ჰქონდა. ფრანგულ ენაზე კარგად ვერ ლაპარაკობდა თავიდან. ხშირად დასცინოდნენ სხვა სტუდენტები. მას ასევე დასცინოდნენ, რადგან პატარა ტანის იყო და შორეული, ნაკლებად ცნობილი კუნძულიდან იყო ჩამოსული. სხვა ბავშვები თამაშობდნენ და ურთიერთობდნენ, ნაპოლეონი კი მარტო ყოფნას ამჯობინებდა. მას უყვარდა წიგნების კითხვა ისტორიაზე, ომებზე და წარსულის დიდ ლიდერებზე. განსაკუთრებით აღფრთოვანებული იყო ცნობილი დამხრობლებით, როგორიცაა ალექსანდრე მაკედონელი და იულიუს კეისარი. როცა იზრდებოდა, ნელ-ნელა ჩამოუყალიბდა ერთი რწმენა. ის ჯეროდა, რომ დიდი საქმეებისთვის იყო განკუთვნილი, ასევე ჯეროდა, რომ ჩვეულებრივი ადამიანი არ იყო. და სწორედ ეს რწმენა გახდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი იმისა, თუ რატომ უბრალო კუნძულელი ბიჭიდან ევროპის ყველაზე ძლიერ ადამიანად აღზევდა. მაგრამ სანამ ეს ყველაფერი მოხდებოდა, საფრანგეთში დიდი კრიზისი აფეთქდებოდა. კრიზისი, რომელიც მეფეს დაამხობდა და ძველ სისტემას გაანადგურებდა და გააღებდა კარს ერთი ახალგაზრდა ოფიცრის, სახელად ნაპოლეონ ბონაპარტეს, აღზევებისთვის. ამ ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ ნაპოლეონის ცხოვრებას. როგორ გახდა ის ასეთი ძლიერი ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ უბრალო ბავშვად დაიწყო, რომელსაც დასცინოდნენ და სწორედ ამას გავიგებთ. მაგრამ სანამ განვაგრძობ განხილვას, გთხოვთ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ეს ჩვენთვის კონტენტ კრეატორებისთვის დიდი დახმარებაა. გმადლობთ. ეხლა კი დაუბრუნდეთ თემას. როდესაც ნაპოლეონი იზრდებოდა, კიდევ ერთი ადამიანი კიდევ უფრო აყალიბებდა მის პიროვნებას. და ეს არ იყო მისი მამა, არამედ მისი დედა, ლეტიცია ბონაპარტი. თუ ნაპოლეონის ცხოვრებაში ვინმეს ჰქონდა დიდი გავლენა, ალბათ ეს სწორედ ის იყო. მისი დედა ძლიერი ქალი იყო. ის ასევე მკაცრი იყო შვილების აღზრდაში. მან არ მისცა შვილებს უფლება განებიურებულებად გაზრდილიყვნენ. მიუხედავად იმისა, რომ მათი ოჯახის მდგომარეობა ცოტათი გაუმჯობესდაობესდა. ნაპოლეონმა ჯერ კიდევ პატარა ასაკში ისწავლა დისციპლინა, მოთმინება და გაჭირვების ატანა. ეს თვისებები მომავალში ძალიან დაეხმარა მას. ამასობაში ნაპოლეონის წყენა მამის მიმართ სულ უფრო ღრმავდებოდა. მისი აზრით, მისმა მამამ კორსიკის თავისუფლებისთვის ბრძოლა დათმო და უჩევნია ახალ ფრანგ ლიდერებთან ემუშაო. სინამდვილეში, სწორედ ახალი ფრანგი ლიდერები იყვნენ მთავარი მიზეზი იმისა, რომ ნაპოლეონმა განათლება მიიღო. მაგრამ როგორც პატრიოტი ბავშვი კორსიკიდან, მან ეს მაშინვე ვერ დაინახა. ისთვის მაშინ ნამდვილი გმირები იყვნენ ისინი, ვინც თავიანთი მიწისთვის იბრძოდნენ. არა ისინი, ვინც ახალ მთავრობას დაემორჩილა. როცა გაიზარდა საფრანგეთში გაგზავნეს სამხედრო სკოლაში სასწავლებლად, აქ დაიწყო მისი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი. წარმოიდგინე, პატარა კუნძულიდან მოსული ბავშვი ხარ.
მოულოდნელად აღმოჩნდი სკოლაში, რომელიც სავსეა მდიდარი ოჯახების შვილებით. თითქმის ყველა შენი თანაკლასელი შენზე მდიდარია. ფრანგულს უკეთესად ლაპარაკობენ და საფრანგეთის კულტურასაც უფრო იცნობენ. ზუსტად ეს გამოიარა ნაპოლეონმაც. მას ხშირად დასცინოდნენ აქცენტის გამო, ხანდახან მას დასცინოდნენ მისი წარმოშობის გამოც. არც სხვა სტუდენტებთან ურთიერთობა გამოსდიოდა კარგად. ამის გამო კიდევ უფრო ჩუმი გახდა. თამაშის ან საუბრის ნაცვლად ის უფრო ხშირად კითხულობდა წიგნებს. ძალიან უყვარდა ისტორიის სწავლა. მას ასევე უყვარდა წაკითხვა დიდ გენერლებზე და წარსულის ცნობილ ომებზე. ნელ-ნელა მის გონებაში დიდი ოცნება დაიწყო ფორმირება. მას არ სურდა მხოლოდ ჩვეულებრივი ჯარისკაცი დარჩენილიყო. მას უნდოდა თავისი სახელის შექმნა. მას უნდოდა გამხდარიყო მნიშვნელოვანი ადამიანი ისტორიაში. როცა მოზარდობის ასაკს მიაღწია, საბოლოოდ შევიდა სამხედრო წორთნებზე. აქ ისწავლა артиლერიის, ანუ დიდი ქვემეხების გამოყენება, რაც იმ დროის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იარაღი იყო. იმ დროს, როცა ბევრი ოფიცერი ტრადიციულ საბრძოლო მეთოდებზე იყო ორიენტირებული, ნაპოლეონმა სერიოზულად შეისწავლა თუ როგორ გამოეყენებინა артиლერია უფრო ეფექტურად ბრძოლის ველზე. მაშინ ჯერ კიდევ ცნობილი არ იყო, მაგრამ უკვე იწყებდნენ მის აღიარებას როგორც ჭკვიან ოფიცერს. თუმცა ერთი დიდი პრობლემა იყო, მისი დაწინაურება ნელა მიმდინარეობდა. იმ დროის საფრანგეთში მხოლოდ ნიჭი საკმარისი არ იყო. დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ოჯახს, კავშირებსა და ფულს. ნაპოლეონს კი ეს ყველაფერი არ ჰქონდა. ამიტომ, მიუხედავად იმისა, რომ შრომისმოყვარე და თავისი საქმის პროფესიონალი იყო, ნანატრი წარმატება მაშინვე არ მოვიდა. ბევრჯერ ისეთი შეგრძნება ჰქონდა, თითქოს მის ცხოვრებაში არაფერი იცვლებოდა. თითქოს ერთ ადგილზე იყო გაჩერებული. ჰქონდა ოცნება, ჰქონდა უნარები, მაგრამ არ ჰქონდა დიდი შესაძლებლობა. ის ჯერ კიდევ არ იცოდა, რომ სულ რამდენიმე წელიწადში მთელი საფრანგეთი რადიკალურად შეიცვლებოდა და როცა ეს მოხდებოდა, მისი ცხოვრებაც შეიცვლებოდა. იმ დროს, როცა ნაპოლეონი თავის შესაძლებლობას ელოდებოდა, საფრანგეთში კრიზისი თანდათან მძაფრდებოდა. მთავრობის ვალი იზრდებოდა, ჩვეულებრივი მოქალაქეების გაბრაზებაც უფრო და უფრო ძლიერდებოდა. ბევრი ადამიანი სიღარიბეში ცხოვრობდა, მაშინოცა არისტოკრატები და მდიდრები კვლავაც ფუფუნებაში აგრძელებდნენ ცხოვრებას. სხვადასხვა ქალაქებში ცვლილებებისკენ მოწოდებები ისმოდა. და როცა 1789 წლის 14 ივლისი დადგა, მოქალაქეების რისხვა აფეთქდა. ათასობით ადამიანი პარიზში შეიკრიბა, მათ შტურმით აიღეს ბასტილია, ციხესიმაგრე და სასაპყრობილე, რომელიც მეფის ძალაუფლების სიმბოლოდ იქცა. ეს მოვლენა საფრანგეთის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტად იქცა, რადგან სწორედ იმ დღიდან დაიწყო საფრანგეთის რევოლუცია. რევოლუცია, რომელიც არა მხოლოდ ძველ სისტემას დაამხობს, არამედ გზას გაუხსნის ახალდაზრდა ოფიცერს კორსიკიდან ნაპოლეონ ბონაპარტეს. ბევრი ადამიანისთვის საფრანგეთის რევოლუცია მეფის დამხობასა და ხალხის აჯანყებას ნიშნავს. მაგრამ ნაპოლეონ ბონაპარტესთვის მას სხვა მნიშვნელობა ჰქონდა. ეს იყო შანსი, რომელსაც დიდი ხანია ელოდა. რევოლუციამდე თითქმის ყველაფერს არისტოკრატია აკონტროლებდა. მნიშვნელოვან პოზიციებს სამხედრო და მთავრობის სტრუქტურებში. რამდენადაც ნიჭიერი არ უნდა ყოფილიყავი, რთული იყო დაწინაურება, თუ ფული, ცნობილი გვარი ან ძლიერი ოჯახი არ ყავდა. ეს ზუსტად ის პრობლემაა, რომელსაც ნაპოლეონი წააწყდა. მას ჰქონდა ტალანტი, ჰქონდა დისციპლინა, მაგრამ აკლდა კავშირები. როდესაც საფრანგეთის ძველი სისტემა ნელ-ნელა იწყებდა დაშლას, მოულოდნელად გაიღო ის კარები, რომლებიც ადრე მისნაირი ადამიანებისთვის დახურული იყო. როდესაც პარიზში არეულობა იყო, ნაპოლეონი დაბრუნდა კორსიკაზე. იმედი ჰქონდა, რომ თავის კუნძულზე პოლიტიკაში სახელს გაითქვამდა, მაგრამ ყველაფერი სხვანაირად მოხდა. მისი ახალი ლიდერად მიღების ნაცვლად კორსიკაზე ბევრი გავლენიანი ადამიანი მაინც არ ენდობოდა მას. კუნძულზე სხვადასხვა ჯგუფებს შორის დაპირისპირება გამწვავდა. ბოლოს ნაპოლეონი კონფლიქტის არასწორ მხარეს აღმოჩნდა. მისთვის და მისი მთელი ოჯახისთვის იქ დარჩენა სახიფათო გახდა. ისინი იძულებულნი გახდნენ დაეტოვებინათ კუნძული და 1793 წელს საფრანგეთში გაქცეულიყვნენ. ეს ნაპოლეონის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი მოვლენა იყო. ამის შემდეგ მან ნელ-ნელა დაიწყო თავისი ძველი კორსიკელი ნაციონალისტის იდენტობის დატოვება. ეხლა ის უფრო მეტად იყო კონცენტრირებული საფრანგეთში თავის მომავალზე. სწორედ იქ დაიწყება მისი ნამდვილი აღმასვლა. საფრანგეთში ჩასვლისას ქვეყანა ჯერ კიდევ არეულობის შუაგულში იყო. სხვადასხვა ადგილას აჯანყებები მიმდინარეობდა, ქვეყნის შიგნით მტრები ყავდათ, ასევე ყავდათ მტრები ქვეყნის გარეთაც. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა იმ დროს იყო ქალაქი ტულონი, საფრანგეთის სამხრეთში. ტულონი მნიშვნელოვანი იყო, რადგან ეს იყო დიდი პორტი ფრანგული საზღვაო ფლოტისთვის. თუ ეს ქალაქი დაიკარგებოდა, ეს ქვეყნის უსაფრთხოებისთვის დიდი საფრთხე იქნებოდა. იმ პერიოდში ქალაქში ზოგიერთი მოქალაქე აჯანყდა და მათ ბრიტანეთის სამეფოს საზღვაო ფლოტი დაუჭირა მხარი. ამიტომ სიტუაცია კიდევ უფრო გართულდა. ეს აღარ იყო უბრალოდ აჯანყება, ეს უკვე ბრძოლა იყო მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ საზღვაო ფლოტთან. აქ პირველად მიეცა ნაპოლეონს შესაძლებლობა ეჩვენებინა თავისი უნარები. მაშინ ის მხოლოდ ახალგაზრდა артиლერიის ოფიცერი იყო. ჯერ კიდევ არ იყო ცნობილი, ჯერ კიდევ არ იყო პოპულარული მთელ საფრანგეთში.
მაგრამ მან სწრაფად შენიშნა მტრის ერთი მნიშვნელოვანი სისუსტე. იმის ნაცვლად, რომ პირდაპირ დაესხას მთელ ქალაქს, მან შემოგთავაზა სტრატეგიული პოზიციების კონტროლი, საიდანაც შესაძლებელი იქნებოდა ბრიტანული გემების დაზიანება. გეგმა მარტივი იყო. როდესაც გემები იძულებულნი გახდებოდნენ უკან დაეხიათ, ქალაქის დაცვაც რთული გახდებოდა და სწორედ ეს მოხდა. მძიმე ბრძოლის შემდეგ, რომელიც გაიმართა 1773 წლის დეკემბრის 18 რიცხვში, ფრანგულმა ძალებმა გაიმარჯვეს. ბრიტანელები იძულებულნი გახდნენ უკან დაეხიათ. საფრანგეთმა დაიბრუნა ტულონი და პირველად მთელი ქვეყნის ყურადღება მიიპყრო ნაპოლეონ ბონაპარტის სახელმა, რომელიც მანამდე თითქმის უცნობი ოფიცერი იყო. ის სწრაფად დააწინაურეს ბრიგადის გენერლად, მაგრამ მისი აღმასვა ამით არ დასრულებულა. თითქმის 2 წლის შემდეგ მისი უნარები კვლავ გამოცადეს. არისში არსებობდა ჯგუფები, რომლებიც ახალ ხელისუფლებას ეწინააღმდეგებოდნენ. მთავრობა შიშობდა, რომ შეიძლება დედაქალაქზე კონტროლი დაეკარგათ. ამიტომ ისინი ეძებდნენ ოფიცერს, რომელიც სწრაფად და უკოქმანოდ იმოქმედებდა. მათ ნაპოლეონი აირჩიეს. როდესაც პროტესტის მონაწილეები ძალაუფლების ცენტრისკენ დაიძრნენ, ნაპოლეონმა სწრაფად მოათხო თავისი ჯარისკაცების თავდაცვა. მან არტილერია ისე გამოიყენა, როგორც იშვიათად იყენებდნენ ქალათის შიგნით ბრძოლებში. შედეგი სასტიკი იყო. მოკლე დროში აჯანყება დაიშალა. მთავრობამ პარიზზე კონტროლი დაიბრუნა, ბევრმა მიესალმა, ბევრმა კი გააკრიტიკა მისი ძალის მკაცრი გამოყენება. მაგრამ მთავრობის ლიდერებისთვის მან დაამტკიცა, რომ შეუძლია ის, რის გაკეთებასაც სხვა გენერლები ერიდებიან. ამიტომ როგორც ჯილდო, ის კვლავ დააწინაურეს უფრო მაღალ პოზიციაზე. 26 წლის ასაკში ის უკვე საფრანგეთის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სამხედრო მეთაურია. ბიჭი, რომელსაც ოდესღაც მის აქცენტზე იცინოდნენ. სტუდენტი, რომელსაც არ ჰყავდა ნაცნობები და არ ჰქონდა სიმდიდრე. ოფიცერი, რომელსაც თითქმის არავინ აქცევდა ყურადღებას. ეხლა ის უკვე ახალი რესპუბლიკის ამომავალი ვარსკვლავია. და ევროპას ჯერ არ აქვს წარმოდგენა, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. მომბევნო წლებში სახელი ნაპოლეონ ბონაპარტი გახდება წარმატების, შიშისა და ძალაუფლების სიმბოლო თითქმის მთელ კონტინენტზე. ამ ეტაპზე ამბის, ნაპოლეონი უკვე აღარ არის მხოლოდ გამორჩეული ოფიცერი. ის ნელ-ნელა ხდება საფრანგეთის ყველაზე მნიშვნელოვანი გენერალი. მაგრამ იმის გასაგებად, თუ რატომ გახდა ის ასეთი ცნობილი, საჭიროა შევხედოთ იმ დროის ევროპის მდგომარეობას. ფრანგული რევოლუციის შემდეგ ევროპაში ბევრ მეფესა და მონარქიას შეეშინდა. მათ დაინახეს, როგორ გადააყენეს საფრანგეთის მეფე. მათ ასევე დაინახეს, როგორ დასრულდა ძველი არისტოკრატიის ძალაუფლება. ამის გამო ისინი შიშობდნენ, რომ იდივე იდეები მათ ქვეყნებშიც გავრცელდებოდა. ამიტომ რამდენიმე სამეფომ დაიწყო ძალების გაერთიანება საფრანგეთის წინააღმდეგ. იმ დროის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოწინააღმდეგე იყო ავსტრია და სწორედ აქ გამოჩნდება ნაპოლეონი. 1786 წელს მას მიანდეს საფრანგეთის არმიის ხელმძღვანელობა იტალიაში. ერთი შეხედვით ეს კარგი დავალება არ ჩანდა. ბევრ ჯარისკაცს აყდა საკვები და აღჭურვილობა. არმიის მორალიც დაბალი იყო. ბევრი უკვე დაღლილი იყო მორიგი ომით, მაგრამ ნაპოლეონმა სხვანაირად მოიქცა. ჯარისკაცების დადანაშაულების ნაცვლად დაარწმუნა ისინი, რომ გამარჯვება შეეძლოთ. ის ყოველთვის წინა ხაზზე იყო. ჯარისკაცები მას ხედავდნენ ინსპექციებზე, მარშებზე და თვითონ ბრძოლის სიახლოვესაც კი. ამის გამო მათ სწრაფად მოიპოვეს ნდობა თავიანთი ახალი სარდლის მიმართ. მაგრამ მხოლოდ სიტყვებით არ შემოიფარგლებოდა. ის სტრატეგიაშიც გამორჩეული იყო. მის ნაცვლად, რომ ერთდროულად ყველა მტერს დაპირისპირებოდა, მან მიზანში ამოიღო ავსტრიის და მათი მოკავშირეების განცალკევებული არმიები. სანამ ისინი ერთად შეიკრიბებოდნენ, მან თითოეული მათგანი დაამარცხა. ეს იყო ერთ-ერთი ტაქტიკა, რომელსაც ის მომავალ წლებში არაერთხელ გამოიყენებდა. სწრაფი გადაადგილება, მოულოდნელი შეტევა და დარტყმა მტრის ყველაზე სუსტ ნაწილზე. ამის შემდეგ საფრანგეთმა ჩრდილოეთ იტალიაში გაიმარჯვა. ჯარისკაცები, რომლებიც ადრე მშიერი და დემორალიზებული იყვნენ, ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ არმიად იქცნენ. ამასთან ერთად ნაპოლეონის რეპუტაციაც იზრდებოდა. ის აღარ იყო მხოლოდ საფრანგეთში ცნობილი, მასზე უკვე სხვა ქვეყნებშიც საუბრობდნენ. ფრანგებისთვის ის გმირი იყო, ხოლო საფრანგეთის მტრებისთვის მზარდი საფრთხე. როდესაც მისი გავლენა ევროპაში იზრდებოდა, მან გადაწყვიტა კიდევ ერთი დიდი კამპანიის ჩატარება. ამჯერად არა იტალიაში, არამედ ეგვიპტეში. ხშირად ფიქრობენ, რომ მას უბრალოდ ეგვიპტის დაპყრობა სურდა, თუმცა ამის უკან უფრო დიდი მიზეზი იდგა. იმ დროს ბრიტანეთი იყო ყველაზე ძლიერი ქვეყანა ვაჭრობასა და საზღვაო ძალაში. მათი ვაჭრობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მარშრუტი ხმელთაშუა ზღვაზე გადიოდა და აღმოსავლეთისკენ მიდიოდა. ნაპოლეონი მიიჩნევდა, რომ თუ მას კონტროლს მოახდენდა, ეგვიპტე მისი შანსი იქნებოდა შეეძლო ბრიტანეთის გავლენა შეესუსტებინა. იქ ხმელეთზე გარკვეული წარმატებები ჰქონდა, მაგრამ ზღვაზე საქმე სხვანაირად წარიმართა.
ფრანგული ფლოტის დიდი ნაწილი განადგურდა ნილოსის ბრძოლაში ბრიტანეთის ადმირალ ჰორაციო ნელსონის საზღვაო ძალებთან დაპირისპირების შემდეგ. ამის გამო საფრანგეთისთვის რთული გახდა რეგიონის კონტროლის შენარჩუნება. საბოლოოდ ეგვიპტეში მთელი კამპანია ისეთი წარმატებული არ აღმოჩნდა, როგორც მას ეგონა. მაგრამ ნაპოლეონი განსაკუთრებული ადამიანი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ოპერაცია სრულად წარმატებული არ იყო, მისი პოპულარობა საფრანგეთში მაინც შენარჩუნდა. როცა 1799 წელს პარიზში დაბრუნდა, მას როგორც ეროვნულ გმირს შეხვდნენ და სწორედ ამ დროს ქვეყანა კიდევ ერთხელ კრიზისში აღმოჩნდა. ეკონომიკა სუსტი იყო, მთავრობას ბევრი პრობლემა ჰქონდა, სხვა ქვეყნებიდან საფრთხეები არსებობდა და ბევრი მოქალაქე კარგავდა ნდობას იმ ლიდერების მიმართ, რომლებიც რევოლუციის შემდეგ მართავდნენ ქვეყანას. მოკლედ რო ვთქვათ, საფრანგეთი ძლიერ ლიდერს ეძებდა და ბევრმა ადამიანმა პასუხი ნაპოლეონში იპოვა. ნოემბრის 17-ს, ანუ 1769 წელს, მოხდა პოლიტიკური გადატრიალება, რომელიც დღეს ცნობილია როგორც ბრიუმერის მე-18 კუბი. მისი სამხედრო და პოლიტიკური მოკავშირეების დახმარებით ძველი მთავრობა დაემხო, ახალი სისტემა დაარსდა და იმ ახალ მთავრობაში ნაპოლეონი გახდა ყველაზე ძლიერი ადამიანი. ოფიციალურად მას უწოდებდნენ პირველ კონსულს, მაგრამ თითქმის ყველა მიცოდა, ვინ მართავდა სინამდვილეში ქვეყანას. 30 წლის ასაკში ბიჭი, რომელსაც ოდესღაც სამხედრო სკოლაში დასცინოდნენ, საფრანგეთის ლიდერი გახდა, მაგრამ ნაპოლეონისთვის ეს საკმარისი არ იყო. მას არ სურდა მხოლოდ დროებითი ლიდერი ყოფილიყო. მას კიდევ უფრო დიდი გეგმა ჰქონდა. და იმისათვის, რომ ეს განეხორციელებინა, ჯერ უნდა დაემტკიცებინა, რომ საფრანგეთის გადარჩენა მისი მტრებისგან შეეძლო. იმ დროს, როცა პარიზში მთავრობას ათვობდა, ავსტრია ახალი ომისთვის ემზადებოდა და მალე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კამპანია დაიწყებოდა. ნაპოლეონ ბონაპარტეს მთელი ცხოვრების განმავლობაში 1800 წლისთვის მთელ ევროპაში ნათელი იყო, რომ ნაპოლეონ ბონაპარტე ჩვეულებრივი ლიდერი არ იყო. მაგრამ ერთი დიდი პრობლემა იყო, საფრანგეთი ჯერ კიდევ სრულად უსაფრთხო არ იყო. მიუხედავად იმისა, რომ მან უკვე ბევრი ბრძოლა მოიგო, ავსტრია კვლავ აგრძელებდა ბრძოლას მის მთავრობასთან. ევროპის მონარქიები არ აღიარებდნენ იმას, რომ ორსიკიდან წარმოშობილი ყოფილი ახალგაზრდა ოფიცერი ახლა ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ქვეყანას აკონტროლებდა კონტინენტზე. ამიტომ ავსტრიამ კიდევ ერთხელ დაიწყო მზადება ომისთვის. და როგორც ნაპოლეონისთვის იყო ჩვეული, მან არ დაიცადა მტრის თავდასხმა. თავად იყო პირველი, ვინც იმოქმედა. 1800 წლის გაზაფხულზე მან უზარმაზარი არმია ალპებზე გადაიყვანა. დღეს ალპების რუკაზე ნახვა მარტივია, მაგრამ იმ დროს ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე რთული გადასალახი მთათა სისტემა ევროპაში. ფოვლის სქელია, ზაციცაბუა, ამინდი ცივია და რაც უფრო რთული იყო, მათ მფაზე ასვლისას თან უნდა ეტარებინათ თავიანთი ქვემეხები, ტყვია, საკვები და სხვა აღჭურვილობა. ბევრი ჯარისკაცი დაიტანჯა მოგზაურობისას. ზოგი ვერ მიაღწია მეორე მხარეს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ შეძლეს გადალახვა და მათ კიდევ ერთხელ გააოცეს თავიანთი მტრები. ავსტრიას არ ჰქონდა მოლოდინი, რომ ნაპოლეონის არმია ასე სწრაფად იმოქმედებდა. სულ რამდენიმე დღეში საშიში გადაკვეთის შემდეგ ისინი ჩაერთლენ იმ კამპანიის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ბრძოლაში. ეს იყო მარენგოს ბრძოლა. ბრძოლის დასაწყისში ფრანგები თითქოს მარცხს განიცდიდნენ. მათი არმიის ზოგიერთი ნაწილი უკან იხევდა. ბევრ ავსტრიელ სარდალს ეგონა, რომ გამარჯვება უკვე მათი იყო. მაგრამ როდესაც ნაპოლეონის დამატებითი ძალები მოვიდნენ, ომის მსვლელობა უცებ შეიცვალა. თითქმის მარცხიდან ეს საფრანგეთისთვის დიდ გამარჯვებად იქცა. იმ კამპანიის შემდეგ ავსტრია იძულებული გახდა კვლავ შეთანხმებულიყო. ნაპოლეონის გზაზე კიდევ ერთი დიდი დაბრკოლება მოიხსნა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რამდენად ძლიერიც იყო ხმელეთზე, ერთი ქვეყანა მაინც დარჩა, რომელსაც ვერ აკონტროლებდა. დიდი ბრიტანეთი. თუ ნაპოლეონი ხმელეთის მეფე იყო, ბრიტანეთი კი ზღვის მეფე გახდათ. მათ მსოფლიოში ყველაზე ძლიერი საზღვაო ფლოტი ჰყავდათ. მათ აკონტროლებდნენ მნიშვნელოვან სავაჭრო მარშრუტებს და უზარმაზარ სიმდიდრეს იღებდნენ თავიანთლობენ თავიანთი გლობალური იმპერიიდან. ნაპოლეონი იცოდა, რომ სანამ ბრიტანეთი ძლიერად არჩებოდა, მისი დომინაცია ევროპაში სრულყოფილი ვერ იქნებოდა. ამიტომაც დაიწყო მან თითქმის შეუძლებელი რამის დაგეგმა, თავად ინგლისზე თავდასხმა. მან შეკრიბა არმია, დაგეგმა ოპერაციები და მოემზადა ინგლისის არხის გადაკვეთისთვის. თუმცა ეს არ განხორციელდა. იმ დროს, როცა ის ევროპაში ახალ ომებში იყო ჩართული, საფრანგეთს კიდევ ერთი დიდი დარტყმა დაატყდა. 1805 წლის ოქტომბერში მოხდა ტრაფალგარის ბრძოლა. აქ თითქმის განადგურდა საფრანგეთისა და ესპანეთის გაერთიანებული საზღვაო ფლოტი ბრიტანეთის სამეფო საზღვაო ძალებთან ბრძოლაში, რომელსაც ადმირალი ჰორაციო ნელსონი ხელმძღვანელობდა. ეს მოვლენა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ტრაფალგარის შემდეგ ნაპოლეონის იმედი ინგლისის დაპყრობის თითქმის მთლიანად გაქრა. მას შემდეგ ნათელი გახდა, რომ მას ზღვის კონტროლი ისე არ შეეძლო, როგორც ხმელეთის.
თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მას პრობლემები ჰქონდა ზღვაზე, საფრანგეთი შიგნით კიდევ უფრო ძლიერდებოდა. 1804 წლის 2 დეკემბერს ნაპოლეონის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სცენა მოხდა. ის ოფიციალურად გახდა საფრანგეთის იმპერატორი. მნიშვნელოვანია გავიხსენოთ, რომ სულ რამდენიმე წლის წინ საფრანგეთის რევოლუციამ დაამხო მონარქია. ახლა კი ქვეყანას ახალი იმპერატორი ჰყავს. მაგრამ ერთი დიდი განსხვავებაა. ტრადიციული კორონაციისას გვირგვინს მეფის თავზე ეკლესიის ან სხვა გავლენიანი პირი ადგამს. ნაპოლეონის შემთხვევაში კი ყველაფერი სხვანაირად მოხდა. სტუმრებისა და ოფიციალური პირების თვალწინ მან თავად დაიდგა გვირგვინი თავზე. ბევრისთვის ეს მესიჯი ნათელი იყო. არავინ მისცა მას ძალაუფლება, მან თავად აიღო იგი. მხოლოდ 1 წლის შემდეგ ის თავისი კარიერის უდიდეს გამოცდას შეხვდება. ავსტრია და რუსეთი გაერთიანდნენ, რათა მისი ევროპაში გაფართოება შეეჩერებინათ. მათ დიდი არმია ჰყავდათ, ბევრი ჯარისკაცი ჰყავდათ და ისინი დარწმუნებულები იყვნენ, რომ საფრანგეთის იმპერატორს დაამარცხებდნენ. მაგრამ მათ არ იცოდნენ, რომ ისინი მახეში მიდიოდნენ. 1805 წლის 2 დეკემბერს არმიები აუსტერლიცთან შეიკრიბნენ. დღეს ეს ტერიტორია ჩეხეთის რესპუბლიკის ნაწილია. ეს იყო ბრძოლა, რომელსაც ხშირად ნაპოლეონის უდიდეს გამარჯვებად მიიჩნევენ. ნაპოლეონმა მთელი თავისი ძალა არ გამოავლინა, პირიქით განზრახ დაასუსტა თავისი არმიის ზოგიერთი ნაწილი. მტერმა ეს დაიჯერა და როცა მათ იფიქრეს, რომ სუსტი მხარე იპოვეს და შეტევა დაიწყეს, სწორედ მაშინ განახორციელა ნაპოლეონმა თავისი ნამდვილი გეგმა. მან მტრის ხაზის ცენტრს დაარტყა. ავსტრიისა და რუსეთის არმიები გაიხო. მათი კოორდინაცია დაიშალა და სანამ დღე დასრულდებოდა, შედეგი უკვე ნათელი იყო. ეს კიდევ ერთი უზარმაზარი გამარჯვება იყო საფრანგეთისთვის. აუსტერლიცის შემდეგ თითქმის ვერავინ აჩერებდა ნაპოლეონს იმ კონტინენტზე. შემდეგი ქვეყნები იძულებულნი გახდნენ დაემორჩილებინათ მისი გავლენა. შემდეგი არმიაც დამარცხდა მისი შეჩერების მცდელობაში. მხოლოდ რამდენიმე წელიწადში ყოფილი პატარა ბიჭი კორსიკიდან თითქმის მთელი ევროპის ყველაზე ძლიერი ადამიანი გახდა. მაგრამ როცა მისი იმპერია იზრდებოდა, ერთი ქვეყანა მაინც არ ემორჩილებოდა მის ნებას. და ეს ქვეყანა იყო რუსეთი. მისი ცხოვრების შემდეგი თავი აღარ ეხებოდა მწვერვალზე ასვლას. არამედ იმას, თუ რამდენად სწრაფად შეიძლება დაცემა. იყო ერთი ადამიანი, რომელიც თითქოს ვერავინ დაამარცხებდა. მაგრამ როგორც ისტორიის ბევრ ძლიერ იმპერიას, ნაპოლეონის დაცემა ერთი ბრძოლით არ დაწყებულა. ეს ყველაფერი დაიწყო ერთი გადაწყვეტილებით, რომელიც არასწორად შეფასდა. და ეს გადაწყვეტილება იყო რუსეთში შეჭრა. 1812 წლისთვის ნაპოლეონი აკონტროლებდა ან გავლენას ახდენდა ევროპის დიდ ნაწილს. მან ბევრი მეფე დაამარცხა. ბევრი ქვეყანა იძულებული გახდა დამორჩილებოდა მის სურვილებს, მაგრამ იყო ერთი დიდი ძალა, რომელიც მუდმივად ეწინააღმდეგებოდა მის გავლენას. რუსეთის იმპერია. ცარ ალექსანდრე პირველის ხელმძღვანელობით რუსეთი არ ემორჩილებოდა ნაპოლეონის მიერ დაწესებულ წესებს, რომლებიც ბრიტანეთის დასასუსტებლად იყო განკუთვნილი. ამიტომ მან გადათვლიდა ჩაეტარებინა თავისი კარიერის ყველაზე დიდი კამპანია. 1812 წლის 24 ივნისს ნაპოლეონის უზარმაზარი არმია ნემანის მდინარეს გადაკვეთა და რუსეთის ტერიტორიაზე შევიდა. ისტორიკოსების თქმით, ამ კამპანიაში 9 მილიონზე მეტი ჯარისკაცი მონაწილეობდა ევროპის სხვადასხვა ნაწილიდან. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი არმია, რომელიც იმ დროს ევროპას უნახავს. თავდაპირველად ნაპოლეონი ელოდა დიდ ბრძოლას და სწრაფად დანებებას რუსეთიდან, მაგრამ რუსებს სხვა გეგმა ჰქონდათ, რუსულად. ფრანგებთან პირდაპირ დაპირისპირების ნაცვლად ისინი განაგრძობდნენ უკან დახევას თავიანთ ტერიტორიაზე. უკან დახევისას ისინი ანადგურებდნენ საკვებს, საწყობებს, ხიდებს და სხვა ყველაფერს, რაც მტერს შეიძლებოდა გამოეყენებინა. ამას ეწოდება დამწვარი მიწის სტრატეგია. მიზანი მარტივია. თუ ნაპოლეონის ჯარს არ ექნება საკვები და მარაგი, ისინი თანდათან დასუსტებიან, რაც უფრო ღრმად შევლენ რუსეთში. და სწორედ ეს მოხდა. რაც უფრო გრძელდებოდა მათი გზა, მით უფრო უჭირდათ საკვების და აღჭურვილობის მოტანა. ავადმყოფებიც მატულობდნენ და უფრო მეტი იღუპებოდა. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ბრძოლა ბოროდინოში მოხდა 1812 წლის სექტემბერში, ამან ნაპოლეონისთვის სასურველი ნათელი გამარჯვება ვერ მოიტანა. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი ბრძოლა მთელ ნაპოლეონის ომებში. ათასობით ჯარისკაცი დაიღუპა ორივე მხარეს მხოლოდ ერთი დღის განმავლობაში. რამდენიმე დღის შემდეგ ნაპოლეონის არმია მოსკოვში მივიდა. მაგრამ კიდევ ერთი პრობლემა გაჩნდა. ქალაქში თითქმის არავინ იყო. ქალაქის უმეტესმა მცხოვრებმა იგი დატოვა და მოკლე დროში მოსკოვის დიდი ნაწილი ცეცხლმა შთანთქა. დღემდე ისტორიკოსები ჯერ კიდევ დაობენ იმ ხანძრების ზუსტ მიზეზზე. ახლა ის უკვე რუსეთის ცენტრში იყო, მაგრამ მან ვერ მიიღო მშვიდობა, არც დანებება, არც ნათელი გამარჯვება. როდესაც ამინდი ცივდებოდა, მას უკან დახევა მოუწია. და აქ დაიწყო ნამდვილი ტრაგედია.
მისი არმია მხოლოდ მტერს არ ებრძოდა, არამედ შიმშილს, ავადმყოფობას, დაღლილობას და ძლიერ სიცივესაც. ბევრ ჯარისკაცს საკმარისი ზამთრის ტანსაცმელი არ ჰქონდა, ბევრი ცხენი დაიღუპა. განაყოფებს საკვები გაუთავდათ. როდესაც ისინი ევროპაში ბრუნდებოდნენ, რუსული ძალები მუდმივად მისდევდნენ მათ. როცა კამპანია დასრულდა, თავდაპირველი არმიის მხოლოდ მცირე ნაწილი დაბრუნდა უკან. ერთ დროს თითქოს დაუმარცხებელმა იმპერატორმა თავის ცხოვრებაში ყველაზე დიდი მარცხი განიცადა. ეს მაშინვე იგრძნო მთელმა ევროპამ. როცა მისმა მტრებმა გაიგეს, რომ საფრანგეთი დასუსტდა, მათ ძალების გაერთიანება დაიწყეს. ბრიტანეთი, ავსტრია, პრუსია, რუსეთი და სხვა ქვეყნები. ისინი გაერთიანდნენ, რათა ნაპოლეონის მმართველობა დაესრულებინათ. 1813 წელს დღევანდელი გერმანიის ტერიტორიაზე ლაიფციგის ბრძოლა გაიმართა. ამ ბრძოლას ხშირად ერების ბრძოლას უწოდებენ, რადგან მასში ბევრი ქვეყანა მონაწილეობდა. აქ ნაპოლეონმა კიდევ ერთი მძიმე მარცხი განიცადა. ამის შემდეგ მისი იმპერია სწრაფად დაინგრა, ნელ-ნელა მისმა ყოფილმა მოკავშირეებმა ზურგი აქციეს, ტერიტორიები, რომლებსაც ადრე აკონტროლებდა, მისგან გამოყოფას იწყებდნენ და ბოლოს მტრის ჯარები თავად საფრანგეთში შევიდნენ. 1814 წლის აპრილში ნაპოლეონი იძულებული გახდა იმპერატორის ტიტულზე უარი ეთქვა. მისი მმართველობა დასრულდა. ან ასე ეგონათ ყველას. ის ხმელთაშუა ზღვის პატარა კუნძულ ელბაზე გადაასახლეს. იქ მას უნდა ეცხოვრა როგორც ყოფილ მმართველს, რომელსაც აღარ ჰქონდა ძალაუფლება. მაგრამ ნაპოლეონი არ იყო ის ადამიანი, რომელიც ადვილად ნებდება. დაახლოებით 10 თვის შემდეგ ის ელბადან გაიქცა. მხოლოდ მცირე ჯგუფი მიმდევრებით ნაპოლეონი საფრანგეთში დაბრუნდა. და აქ მოხდა ერთი. ეს იყო ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე განსაცვიფრებელი დაბრუნება. როცა ის პარიზისკენ მიემართებოდა, მას თან ერთოდნენ ის ჯარისკაცები, რომლებიც გაგზავნილი იყვნენ მის დასაპატიმრებლად. მათ ნაცვლად რო დაეპატიმრებინათ, ისევ აღიარეს იგი როგორც თავიანთი იმპერატორი. მისი მხარდაჭერა სწრაფად გაიზარდა. როცა პარიზში მივიდა, მეფე გაიქცა და ნაპოლეონმა კვლავ დაიბრუნა ძალაუფლება, მაგრამ მდგომარეობა აღარ იყო ისეთი, როგორიც ადრე. ევროპაში ქვეყნები გაოცებულნი იყვნენ. მათთვის დაბრუნდა ადამიანი, რომლის დამარცხებასაც წლების განმავლობაში ცდილობდნენ. ამიტომ ისინი კვლავ გაერთიანდნენ. ამჯერად ისინი გადაწყვეტილი იყვნენ ყველაფერს ბოლო დაესვათ. 1815 წლის 18 ივნისს ნაპოლეონის ბოლო დიდი ბრძოლა გაიმართა. უოტერლუს ბრძოლა დღევანდელ ბელგიაში. დასაწყისში ჩანდა, რომ მას კიდევ შეეძლო გამარჯვება, მაგრამ მის შეტევებში კოორდინაციისა და დროის პრობლემები წარმოიშვა. ბრძოლის მიმდინარეობისას პრუსიის დამატებითი ძალები მივიდნენ უელინგტონის ჰერცოგის არმიის დასახმარებლად. მდგომარეობა ნელ-ნელა შეიცვალა და ბოლოს საფრანგეთის არმია დამარცხდა. უოტერლუ გახდა მისი დაბრუნების დასასრული. ამის შემდეგ მან კვლავ დატოვა იმპერატორის ტიტული. მაგრამ ამჯერად მეორე შანსი აღარ იყო. ბრიტანეთმა იგი გააგზავნა შორეულ წმინდა ელენეს კუნძულზე, სამხრეთ ატლანტიკის ოკეანეში. ეს ძალიან შორსაა ევროპიდან. ის ასევე ძალიან შორს იყო ნებისმიერი გაქცევის შესაძლებლობიდან. იქ გაატარა თავისი ცხოვრების დარჩენილი წლები, კაცი, რომელმაც ოდესღაც მეფეები დაამხო. კაცი, რომელმაც ოდესღაც ევროპის ბედი უკარნახა. კაცი, რომელიც ოდესღაც კონტინენტზე ყველაზე მდიდარი და ყველაზე საშიში მმართველი იყო. ეხლა კი შორეული კუნძულიდან ზღვას უყურებს. 1821 წლის 5 მაისს ნაპოლეონი 51 წლის ასაკში გარდაიცვალა. ბევრი ისტორიკოსი თვლის, რომ მისი სიკვდილის მიზეზი კუჭის კიბო იყო. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ის გარდაიცვალა, მისი გავლენა არ დასრულებულა. ხემბე მთელ მსოფლიოში სამხედრო აკადემიებში მის ტაქტიკებს კვლავ სწავლობენ. მისი მიერ გატარებული ბევრი კანონი და რეფორმა დღემდე თანამედროვე ევროპის საფუძველია.